Magazinul a fost închis în cursul de pregătire Საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი ბიზნესმენი შოთა შალელაშვილი მეცხრე მოწვევის პარლამენტის დატოვების მიზეზებზე ალაპარაკდა. ყოფილი დეპუტატი Fox Talk-თან ამბობს, რომ მთავარი მიზეზი, რის გამოც მან სადეპუტატო მანდატი მართველი გუნდის დაუთმო, მის მიმართ დამოკიდებულება გახდა. შოთა შალელაშვილის თქმით, ურთიერთობა მასა და ქართულ ოცნებას შორის მას შემდეგ გართულდა, რაც პარტიის ზოგიერთ წევრსა თუ გატარებულ რეფორმაზე კრიტიკული პოზიცია დააფიქსირა. გარდა ამისა, შალელაშვილი აღნიშნავს, რომ პარლამენტში ფუნქციები არ სწორად იყო გადანაწილებული და იქ უმრავლესობას უმცირესობა მართავდა. Მიუხედავად პარლამენტის დატოვებისა, შალელაშვილი აცხადებს, რომ ეს პოლიტიკიდან წასვლა სულაც არნიშნავს და თუ მისი ადგილი ქართულ პოლიტიკაში გამოჩნდება, ის კვლავ დაბრუნდება. Ვერ ვიპოვე საქართველოს პარლამენტში ჩემი გუნდთან ერთად საერთო ენა და იძულებული გახდი დამეტოვებინა საქართველოს პარლამენტი. Არა ჩემი მიზეზის გამო, ისე პარლამენტის უმრავლესობის გამო ქართულ ლიოცნების მრეწველებში გამომწესეს და აი რომიტვიან დაივიწყეს ჩემი ქართულსებობა. თუმცა მე არ ვაძლევდი მათ ჩემი ასებობის დაივიწყების ყველა თემებზე, ყველა რასაშვალებით ანუ შეიძლება აი გეკუთ რასაშვალებით. მე მაგალითად ყველა რეფორმებზე რაც გაატარა კვირიკაშვილის, კონსიშვილის გუნდმა ყველაზე მქონდა ჩემი მითითებები, ჩემი ხედვა. კრიტიკული გამოთქმები მქონდა ბატონ ირაკლი ყობახიძის ირგვლივ, რომ მის მართველობას ვიწუნებდნენ, რომ პარლამენტიდან წავედი, მე არ გავაცხადე, რომ პოლიტიკიდან წავედი. პარლამენტიდან წავედი, მანდატი დავტოვე და ეს მანდატი ქართული ოცნების საკუთრება იყო და დაუბრუნე. თუ კი მე ამას დავინახავ, რომ მე ჩემი გულწრფელობა, ჩემი ნდობა და ჩემი ადგილი იქნება საქართველოს პოლიტიკაში, მე არასოდეს გამომირიცხავს, რომ არ ვიქნები და არასოდეს მითქოს, რომ დავბრუნდები. ნახოთ, როგორი განვითარდება. Ერთ-ერთმა უმსხვილესმა სახელმწიფო კომპანიამ, ნავთობისა და გაზის კორპორაციამ, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის $250 მილიონი სესხზე დეფოლტი განიცადა. ამის შესახებ კორპორაციის ფინანსურ ანგარიშგებაში, ასევე ფონდის მფლობელი საპარტიო ფონდის ფინანსურ ანგარიშგებაში ანათქვა. ფინანსური ანგარიში კორპორაციის 2021 წლის საქმიანობას შეეხება. წარმოდგენილი ინფორმაციის მიხედვით, სესხის პირობების დარღვევა განაპირობა იმან, რომ ნავთობისა და გაზის კორპორაცია მოსახლეობისათვის გაზის ტარიფის სუბსიდირება სახდენს, რამაც კომპანიას აღარ დაუტოვა თავისუფალი რესურსი აღნიშნული სესხის დათქმული პირობებით მომსახურებისთვის. Სესხის პირობის დარღვევამ კი იბიარც მისცა უფლება კომპანიისაგან სესხის სრულად დაფარვა მოეთხოვა. Აღსანიშნავია, რომ 2022 წელს საქართველოს მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება ერთჯერადი ფინანსური ინექციის სახით ნავთობისა და გაზის კორპორაციისთვის $200 მილიონი გამოეყო. საქმესთან დაკავშირებით BMG კორპორაციასაც დაუკავშირდა სახელმწიფო კორპორაციის განმარტებას მკითხველს მიიღო ისთანავე შეთავაზებთ. Ბაზარზე საპროცენტო განაკვეთების ზრდის მოლოდინია მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების ფონზე. Გასულ წელს ლარში იპოთეკურ სესხებზე საპროცენტო განაკვეთი 12.8%-ამდე გაიზარდა, მაშინ როდესაც 2021 წელს იპოთეკურ სესხებზე ლარში მაქსიმალური განაკვეთი 11.75% იყო. ჯამში იპოთეკური სესხების პორტფელში საპროცენტო განაკვეთები წლიურად 0.8%-ით არის გაზრდილი. საბანკო სექტორში ამბობენ, რომ სესხებზე საპროცენტო განაკვეთების ზრდა წელსაც გაგრძელდება. Ასოციაცია მოელის, რომ წელს პორტფელში საპროცენტო განაკვეთები ჯამში 1-დან 1.5%-ამდე გაიზრდება. Როგორც ჩანს, სესხების გაძირებაზე გავლენა ექნება ბანკებისათვის მოგების გადასახადის 15-დან 20%-ამდე გაზრდასაც. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ მთავრობის ამ გადაწყვეტილებას სესხებზე გაძვირების ეფექტი ექნება. Absolutur მაჩვენებელში დიდი ზრდა არ გვაქვს, 1%-იანი ზრდა არის დაახლოებით, მაგრამ ეს პირველადი ეფექტი არის ლარიზაციის დანაკვ გამოწვეული, ანუ ლარში უფრო მაღალი საპროცენტო განაკვეთებია და რეფინანსირების განაკვეთის ზრდა ჩვენ 21 წლიდან მოყოლებული ვიხილეთ, აქედან გამომდინარე საპროცენტო განაკვეთების ზრდას უფრო მეტად ველოდებით უცხოურ ვალუტაში სესხებზე, რომელიც პირველადი ეფექტები უკვე შეთავაზების კუთხით იყო ასახული და წელს პრინციპში ველოდებით, რომ 1-1.5%-ამდე შეიძლება იყოს გამიმდებრო ზრდა საპროცენტო განაკვეთის მთლიან ფორტფელზე. შეთავაზებებში რა თქმა უნდა უფრო მაღალი არის ზრდა. რა თქმა უნდა, ამას ექნება გამაძვირებელი ეფექტი სესხებზე, ვინაიდან ეს უნდა დაკომპენსირდეს რაღაცნაირად და შესაბამისად ჩვეულებრივ ასე ვთქვათ, გადასახადის გაზდა, ნებისმიერ საქონელზე აუცილებლად იწვევს
gazurubas sakoms. Dolaris seskhebs daakhlovat 90%-ian gazurubas sheliba igos es. Laris seskhebze gasakutrebit ipotekebze 0.2, 0.3 gaachnias, tkot. Ushovat produktsikdan gaundinare. Ho, sva sva regulatsiidan gaundinare matchois kapitalis motkhonebe. Soprio bazarze silicon manganumis pasis mkvetrad vardnis gamo Georgian manganizi tsarmoebas amtsirebs aghnisuli gadatsqotileba Georgian manganizis martsolma gundva mashemdeg miigo da silicon manganumis pasi rekordulad davarda da motkhovna shemtsirda tsarmoebis droebit shemtsirebidan gamomdinare Chiatroshi kompaniis sakmianobashi garkvouli tsrulebebi shevida da kompania dasakmebulebs droebit samushao pirobebs tavazobs mat shoris mat visa tsarmouzebs droebit shemtsirebis periodchi samushaoze gamotsxodeba khelpasis 60 procenti დაერიცხება დროებითი სამუშაო პერიოდის ვადად განსაზღვრულია 3 თვე. Georgian Manganese-ის მენეჯმენტი აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ კომპანიამ რაც შეიძლება დროულად გადალახოს ფერო შენადნობების ბაზარზე შექმნილი კრიზისი, ნათქვამია კომპანიის განცხადებაში. Rostavis naftoproduktebis gadamamushoebeli karkhana simzlavrebs zrdis da bazarze akhali brendit tsardgeba tsatsarmo Rostav Oil-i romelits magali kharisqis bitumsa tsatsarmoebs dgheidan Serpensis sakhelit agrdzelebs operirebas tsatsarmom gazarda satsavebisa da sarkinitso infrastrukturis simzlavrebits rats gazardeli motkhovnis daknaqopilebis shesadzleblobas mistsems rogoria naftob gadamamushoeba sektorshi Serpensis gegmebi da gegmos to ara tsatsarmo akhali produktsis tsarmoebas Anuka Jokhadze guetteba akhla pirdapir etershi Anuka gismet în etana metrove, americul standard abit naftob gadava mușebeli, satsarmos Serpensi, magal tehnologiuri, satsarmos mșeneblobas, irveli etape, șeguzile od 4, moreta schramet, zda sruda, da dremde, satsarmos ganui, tarabeși, jamși, odzdati milioane lari zi investiția, ganhor celebul. Satsarmos dremde, tavis partneri, bitum satsutis, product, romelit, etertic, valaze, mișnaloni, componente, asfaltis, armoibeși. Companii, satsarmos, genebis informații, sahelis, sulebis garda, satsarmos gazrdis, satsarmos sairtomot sulobas, uci. Testonamde ri shedegadats igi partnerobistvis umaglesi kharisxis produktis utsqot mitsodebas uzrunelqobs mat titkmit gaizrdeba sarkinigzo infrastrukturis simzlorebits da rvis natslat 32 vagon cisternis erdroulad migheba datsla da datortva ikneba shesadzlebeli kompaniis tsarumadgelebis informatsiit gazrdelis simzlorebit importis didi tsilis chanatsvleba shesadzlebeli gakhdeba ganikhileba mat choris eksportits tavari da mishonone aris is rom chvens Carhanas, tavis magal tehnologiuri din gaundinare, șeudzlea, anu sxwadasxwa regionis klimaturi pirobebis shesabamisi bitumis tsarmoeba, anu 6 sxwadasxwanaeri markis. Rats bunebrivia tvitan am safaris kharisxianobas, mis khanmedegobas da eksploatatsiis vadebs is da shesabamisat. Es aris asetkvat tavari pliusi. Damatebit kidov sheileba imis tkva, rom aghneshnuli produktis import damokidebuleba, kho dges xteba chanatsvleba, anu realurat მოხდება ის რომ იმპორტირებული ნედლეულის ნაცვლად უკვე ადგილზე მოხდება რომ მისი გადამუშავება ხანანს უახლოეს მომავალში იწყებს უკვე მაზუტის გადამუშავებასაც ეს კიდე უკვე დამატებით გაზდის ანუ ქარხნის მიერ გამოშვებული პროდუქციის ასორტიმენტს შესაბამისად ანუ ქარხნის სიმძლავრეებს უფრო გააფართოვებს საწარმოში დღეისთვის დასაქმებულია 70-მდე ადამიანი ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა. გარდა ამისა იგეგმება 10-მდე მაღალ კვალიფიციური საერთაშორისო გამოცდილების მქონე სპეციალისტის ჩამოყვანაც, რომელთა უშუალო ჩართულობით განხორციელდება საწარმოს თანამედროვე სტანდარტებით ექსპლუატაცია. კომპანიამ წარმოების განვითარებაში სახელმწიფოს დახმარებაც მიიღო. Უფრო კონკრეტულად, კომპანიას პირობა დადებულ საკუთრებაში გადმოეცა 10 ჰექტრამდე ტერიტორია ქალაქ რუსთავში სამრეწველო ზონაში. Როგორც ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი ამბობს, მსგავსი ტიპის საწარმოების განვითარება ქვეყანაში ინფრასტრუქტურის პროექტების ხარისხიან გახორცელებას ხელშეუწყობს. Ამასთან მისი თქმით საწარმო მაღალ ტექნოლოგიური დანადგარებით არის აღჭურვილი, რაც არის გარანტია იმისა, რომ მას გარემოზე ზეკავლენა არ ექნება. Არაფერი არ იყო, იყო ტრიალი მინდორი და დღეს ჩვენ თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საწარმო მივიღეთ, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს, ასევე ჩვენი ქვეყნის ინფრასტრუქტურულ გაუმჯობესებაში დიდწულ შეიტანს, იმიტომ რომ ეს არის საწარმო, რომელიც როგორც უკვე აღნიშნა, აწარმოებს მაღალი ხარისხის ბიტუმს, რომელიც აუცილებელი ინგრედიენტია, საჭირო პროდუქტია იმისთვის, რომ ჩვენ ხარისხიანი გზები და საგზაო ინფრასტრუქტურა გქონდეს ქვეყანაში. Ჩვენ როდესაც საუბრობთ ეკონომიკის განვითარებაზე, ჩვენ მნიშვნელოვანია ეს განვითარება იყოს მდგრადი და რა თქმა უნდა მოსახლეობის ინტერესებს პასუხობდეს. ჩვენ არაერთი გამოწვევა გქონდა, მათ შორის რუსთავში ეკოლოგიასთან დაკავშირებით, ბევრი ნაბიჯიც გადაიწვა იმისთვის, რომ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად გვემუშავა და
ჩვენ ეს გამოწვევები დაგვეძლია და ეს საწარმო უკვე თანამედროვე სტანდარტების შესაბამისობაშია, შესაბამისად ფაქტიურად გავლენაზე მოქმედება გარემოზე მინიმალურია, მინიმალურზეა დაყვანილი. Რაც შეეხება კომპანიის სერპენსის სამომავლო გეგმებს, უახლოეს პერიოდში ქარხანა დაიწყებს მაზუტის გადამუშავებასაც, რის შედეგადაც გაიზრდება საწარმოს მიერ გამოშვებული პროდუქციის ასორტიმენტი, საბაზო ზეთებით, გაზოილით, გუდრონით და სხვა ნავთობპროდუქტებით. კომპანია შესაბამისი საწარმოს მოწყობას მიმდინარე წელს დაიწყებს. თემას ბიომში, რა თქმა უნდა, აგრძელებს და უკვე ჩვენი სხვა ეთერების საშუალებით მოგიყვებით ქარხნისა და კომპანიის სამომავლო გეგმების შესახებ, რომელიც დღეს არსებული წარმოების კიდევ უფრო გაფართოებას გულისხმობს. Მადლობა ანუკა, რა თქმა უნდა, ჩვენ თვალს მივადევნებთ კომპანიის გეგმებს. Batumis multimodaluri terminali Tvertbrunis Rdaselis, როგორც BMG-სთან multimodaluri terminalis generalurma directorma Mamuka Murjiknelma განაცხადა, პირველ კვარტალში 400,000 ტონამდე ტვირთის მომსახურება დაგეგმილი. მისივე თქმით, დადებითი მოლოდინს რამდენიმე ფაქტორი ქმნის. კომპანიაში ამბობენ, რომ შუა აზიურ ქვეყნებში მზარდი ეკონომიკური აქტივობა საქართველოს დერეფნის მიმართ დაინტერესებას ზრდის. Batumis multimodaluri terminali მინერალური სასუქებით, კერძოდ კარბამიდის მიღებას და ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს. Terminalma ოპერირებს 2021 წლის აგვისტოში დაიწყო. კომპანიას წლის განმავლობაში 1,5-დან 2 მილიონ ტონამდე ნაყარი ტვირთის მიღება შეუძლია. Პირველ კვარტალზე ვილაპარაკო, ჩვენ ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს პირველ კვარტალში, ესე ვთქვა. Და ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველ კვარტალში ჩვენ შევძლებთ დაახლოებით 300-400,000 ტონის მომსახურებას, რაც საკმაოდ დიდი რაოდენობაა. Ეს რა თქმა უნდა ზრდა იქნება ჩვენი კომპანიისთვის და ეს დაიქნება ასევე საქართველოს ტრანზიტისთვის შესაბამისად. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის ყველა სიახლეს გაიცნობით ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე ნახავთ.